ცხოვრება უნდა შეცვალო. აი მაგალითად. ადექი ერთხეს და შეიცვალა სტილი. ხანდახან საქართველოში იმაზებ ჭობენ და კამათობენ, რომ კინო ინდუსტრია განვითარებული არ არის. შეიძლება სადღაც სიმართლის მარცვალიც არის, მაგრამ ეს იმის ბრალია, რომ ყურადღების მიღმა ბევრი ახალგაზრდა დამწყები კინოხელოვანი რჩება. მაგალითად, სულ ცოტახნის წინ ინტერნეტ სივრცეში ფილმის ორი ხაზის ტრეილერი გამოჩნდა, რომელმაც საკმაოდ ბევრი ნახვა დააგროვა და შესაბამისად გაჩნდა ინტერესი, ვინ არიან ფილმის შემქმნელები, რაზე არის ფილმი თუ სხვა დეტალები. და შენ ვინ გითხრა, რომ ეს კარგია? იქმნა ასე ვთქვათ, ესეთი ისტორია, ორი გოგოს ისტორია, თავისი შეცდომებით, თავისი განცდებით, ემოციური. მე ვფიქრობ, რომ ემოციურად დატვირთული არის ფილმი, როგორც დადებითად, ესე უარყოფითად. ინას ისტორია შეიძლება ბევრი თქვენგანისთვის ნაცნობი ამბავი იყოს. ფილმი მოგვითხრობს ერთ ჩვეულებრივ გოგოზე, თუმცა ცოტათი თავნებაზე, რომლის ყოველდღიურობაც ბევრი ადამიანისთვის კარგად ნაცნობი თემაა. მთავარ გმირს ყავს მეგობარი და სცენარი ორი გოგონას ცხოვრებას ასახავს. ეკატერინე ჩანადირისთვის აღნიშნული გმირის გათავისება რთული საერთოდ არ ყოფილა. მიუხედავად იმისა, რომ მათ შორის მსგავსება არაფერია, გარდა ვიზუალური მხარისა, ფიქრობს, რომ მსგავსი გოგონები მრავლად არიან და რომელიმე მათგანის კოპირება ადვილად შეს შესაძლებელია. ეს გოგო არაფრით არ მგავს მე და გამიკვირდა, როდესაც მითხრეს, რომ მე უნდა გამეკეთებინა, მე უნდა შემესრულებინა ეს როლი. გოგო არის ალბათ ბევრი ადამიანია ესეთი, როგორც ამ გოგოს პერსონაჟია და ამიტომ გავაკეთეთ ამაზე. ბევრი ახალგაზრდა ესეთი, ზოგიერთი რაღაცას თქვათ დაფარულია მისი ცხოვრება. აი ეს გამოვაჩინეთ რა, რა ხდება სინამდვილეში ისეთ ადამიანების ცხოვრებაში, როგორც არის ეს გოგო. More Light ასე ქვია სტუდიას, სადაც საზოგადოებისთვის ნაკლებად ცნობადი კინოხელოვანთა ჯგუფია გაერთიანებული. სწორედ ამ ჯგუფის წევრია ფილმის ორი ხაზის რეჟისორი დავით ჩაკაბერია, რომლის მთავარი სათქმელიც არის ის, რომ რაც არ უნდა მოხდეს, უნდა დარჩე ის, ვინც ხარ. ფილმი მოკლემეტრაჟიანია, რომელიც მისმა მესოურებმა თავიანთი ფინანსებით გადაიღეს. რატომ მოკლემეტრაჟიანი? ამაზე ასეთი პასუხი აქვთ. მოკლემეტრაჟიან ფილმზე დაგვიჯდა სადღაც 5000 ლარი და სრულზე უკვე ბევრი ფული. ხო, ვერ გავაკეთეთ, აი ფინანსურად, აი რესურსების არაქონლობის გამო ვერ მოახერხეთ იმ, აი აზრის გადმოცემა, თუნდაც აი რომ გინდა სიტყვაზე, რომ კადრი გადაიღო საავადმყოფოში, ჩვენ წავედით და გადავიღეთ კადრი, სპოილერი არ გამოვაიმეთ, მაგრამ ჩვენ წავედით გადავიღეთ ილიას უნივერსიტეტში, იმიტომ რომ ნარტო იმან მოქცა უფლება იმის, რომ იქ გადაგვეღო რაღაც ისეთი საავადმყოფო სიტუაცია შეგვიქმნეს. ჩვენ ვართ თვითნასწავლები ყველა. Ну, კი, რაღაც უნივერსიტეტში ვისწავლეთ რაღაცეები. Ану, პირველად შევქმნით ეს Morlight ჯგუფი, როდესაც პირველი ვიდეო რგოლი გადავიღეთ. ჯერ არ ვიღებდით ფილმებს, იმიტომ რომ ხმა რაღაცეები არ ქონდა რაღაცა. ფილმის რეჟისორის და სცენარის ავტორის ისტორია და მათი მოღვაწეობა აფხაზეთიდან იწყება. ისინი რამდენიმე წელია თბილისში ცხოვრობენ და აფხაზეთის დატოვება კი არაპერსპექტიული გარემოს გამო მოუწიათ. იქ გადავწყვიტეთ პირველად რაღაცა უფრო სერიოზული ფილმის გადახება, ანუ ისე მოკლემეტრაჟიანი თქვა უნდა. და ეხა რო გადავხედოთ, ძალიან გრძხვენია ხოლმე ამ ფილმის, მაგრამ ბავშვები ვიყავით და მაინც რო ხელი მოუკიდეთ, ესეც უკვე კარგი იყო. აქ წამოსვლა, იმიტომ რომ იქ პერსპექტივა არ არის ნამდვილად ამ სფეროში, არანაირი წინსვლა იქნებოდა და აქეთ რო წამოვედი, ძალიან რთულია, როდესაც არავის არ იცნობ. ფილმის პრემიერა სექტემბერში იგეგმება. ჩვენ კი იმეც ვიტოვებთ, რომ საქართველოში კიდევ არიან კეთილი ბიძები, რომლებსაც სურთ, რომ თავიანთი ინვესტიციები მომავალ თაობაში ჩადონ. ეს ხომ მათ წარმატებასაც შეუწყობს ხელს. და რა იცით, იქნება ამ ჯგუფში რომელიმე მომავალი ოსკაროსანი რეჟისორი ან მსახიობია.